ესე იგი, მარტში გვიხდება ერთი წელი, რაც დავიწყე ამ რაღაცეების კეთება რა. სულ ჩემი ხელით, ვა შენი ეს შეიძლება. დიდი არაფერი, მაგრამ პირველ ჯერზე მაინც რაღაცა არის. ჩემი ხელით ავაშენე. შიგნითაც დასამთავრებელი გვაქვს, რავი ჯერ რაღაცები ესე გვიყრია. კიდე ორი გულა გვყავს. ეს ბიჭი ეს გოგოა. ესეც გოგოა და უკვე ჩვენი დიდი ალბათობით შეჯვარებულია. ამაში კი დარწმუნებული ვარ, რომ შეჯვარებულია ეს გოგო. დანარჩენი იქეთ რავი ჯერ დასამთავრებელი გვაქვს ბოლო. იქეთ კიდე გვყავს კურდღლები. ეს გალიებიც რაღაცნაირად პირველად მე გავაკეთე ჩემი ხელით, ცოტა ისეთები გამომივიდა, მაგრამ ეხა უკვე მომავალში ვიცი როგორიც უნდა გავაკეთო. ეს ერთი გოგო. მაგრამ ცუდი გოგო შეიქნა, ეს ორჯერ დაყარა ბაჭები, არც ერთჯერ არ გაზარდა. ეს ბიჭი ნათხოვარი გვყავს, ჩვენი არ არის, მაგრამ კაი ბიჭი ჩანს. კარგად მუშაობს. აი ეს გოგო ამან დაგვიყარა ბაჭიები, 7 ცალი და გაზარდა 7-ვე პირველ დაყარაზე. კიდევ აქეთ ერთი ცალი გვყავს. ამანაც ერთხელ დაგვიყარა ბაჭიები. არა, არც ამან არ გაზარდა. ამას უფრო ჩემ თავს ვაბრალებ. იმიტომ რომ სამი დღე ულიდა. ხო და მერე სამსახურიდან თბილისში მომიწია წასვლა და მე ვეღარ მოვედი. ჩემი ნათესავს ვთხოვე, მოვიდა მოუარა ერთი დღე. და დილით რომ მოვედი დაჭმუნილა მახვედრა ბაჭიებს, ზოგს თავი ქონდა მოჭმული, ზოგს ფეხი ქონდა მოჭმული. არ ვიცი როგორც ამბობენ, ალბათ სხვამ არ უნდა შეხედოსო, არ უნდა მიეკაროსო, ალბათ მართალია, იმიტომ რომ ჩემ თავზე გამოვცადე ეს. სამი დღე ულიდა, სამი დღის მერე მე ვეღარ მივხედე, ერთი დღე გამოვტოვე, ანუ ჩავაგდე, სხვა მოვიდა, თუ არა ეგრევე იმ ღამესვე დახოცა ყველა ბაჭია. რვა ცალი ყავდა ისე პირველ დაყრაზე ამას. რა ვიცი, სულ ეს არის რა. ერთი წლის ნაშრომი მთლად არ არის ერთი წელი, შარშან მარტში დავიწყე აქ. აი ეს ბუტკა ვაშენე პირველად. ხო და მერე ეს რა. ჩემი ხელით, ესე ჩემი ხელით ავაშენე და დავხურე. ეს გოგო კიდევ მთლად პირველი მოვიდა აქ. არაფერი არ იყო ამ ეზოში ეს გოგო რომ მოვიდა. ხო კიდევ იქ ერთი პატარა თხა გვყავს, იმასაც გაჩვენებთ ახლა. ბუჩქებში მყავს დამბული. აი კუკუნა. ესეც ახალი ნაყიდი მყავს. ვიდანაც ვიყიდე, მაკეთ არისო და ვფიქრობ თხების მომრავლებასაც რა. თხები, ღორები და კურდღლები. ერთი სიტყვით ვნახოთ რა გამოვა..